დილამშვიდობისა მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. აი აქედან იწყება ჩვენი ლაშქრობა, რომელსაც წინ უძღოდა 4 წელი ფიქრით სამზადისისა, მარშრუტის კვლევისა, რა თქმა უნდა რუკაზე, კითხვებისა სხვა ადამიანების მიმართ. მე თვითონ ფაქტიურად არ დამიძინია, არ ვიცი, რაღაც ისეთი აჯიტირებული ვიყავი ამოულოდნელი ჩემ და უსაბედი გადაწყვეტილებით. ეხლა მივდივართ გომბორზე, მე იქიდან მიმიყვანს მანქანა უშუალოდ მაღლობებზე, საიდანაც დაიწყება უკვე ფეხით ლაშქრობა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაც ყველაზე აუცილებელია, ეს არის ის, რომ მუშაობდეს GPS-ი, მუშაობდეს ნავიგაცია, რათა დროის და ენერგიის მინიმალური დანაკარგებით მივიდეთ დანიშნულების წერტილამდე, რა თქმა უნდა, იმ სიმაღლემდე, რომლიდანაც მე უკვე უნდა დავეშვათ ამ ზემოხოდაშნის დედათა მონასტრისკენ. გორი გამოწვევა პირველ რიგში ის, რომ გზა არ ვიცით და რეალურად დამოკიდებულები ვართ GPS-ზე. გამოწვევა არის ის, რომ ტყე არის, ჩრდილოვანი მხარეა ფერდობის, გზა არ ვიცით და 99% არავინ არ შეხვდება, რომ გზა მიგვასწავლოს. შესაბამისად, ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული იქნება კონკრეტულად Google Maps-ზე, ნავიგაციაზე და რა თქმა უნდა ჩემს ორიენტაციის უნარზე. ასე რომ მისურვეთ წარმატება და დანარჩენი უკვე ვიდეოში. ესე იგი ვიწყებთ ჩვენს მარშრუტს. აი ტყემლის, ულამაზესი ტყემლის ხის ფონზე. ნიავია საკმაოდ გრილა, ალბათ იქნება 16-17 გრადუსი ტემპერატურა, ალბათ მეორე მაისურსაც შემოვიცვა. ხედი აქედან ალაზნის ველზე ისეთი ნათელი არ არის. ახლა გაჩვენებთ, შევაბრუნებ კამერას, გაჩვენებთ ამ მთას და მერე გავუყვებით. აი ეს არის უშუალოდ უკვე ხევის დასაწყისი, აი ამ მთაზე ვაპირებთ ასვლას. ნახოთ რა იქნება. თვის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება. წავედით. ერთ-ერთი როგორც უკვე ვიძახდი, გამოწვევა არის ის, რომ გზა არ ვიცით და ისე მივდივართ. რა თქმა უნდა, ვიცით დანიშნულების ადგილი სად უნდა მივიდეთ, მაგრამ არ ვიცით კონკრეტული გზა გავლილი არ გვაქვს. მეორე გამოწვევა არის ის, რომ შუალედში უნდა გადავიაროთ ერთი ასე ვთქვათ, დამეწყრილი ადგილი. კლდე, მის თავზე უნდა გადავიაროთ. სიმაღლეთა შორის სხვაობა არის დაახლოებით 100 მეტრი, ანუ რაღაც მაღლობზე უნდა ავიდეთ დაახლოებით 100 მეტრით. ყველაზე მაღალი წერტილი საცუნავით არის 1600 მეტრი. ზემოხოდაშნის დედათა მონასტერი ჩვენი დანიშნულების პუნქტი. ერთ-ერთი შუალედური საბოლოო დანიშნულების პუნქტი არის პედაგოგიის ღვინის ქარხანა, მაგრამ მაინც უმთავრესი პუნქტი არის მონასტერი. ის არის 1200 მეტრზე, როგორც მახსოვს. რუკაზეც გაჩვენებთ აი ამ გრაფიკს სიმაღლეთა აწევა ვარდნის და აი როგორ გადავალთ იმ კლდეზე, ეგ არის ყველაზე მთავარი. დარჩენი უკვე ტყეშია სამოძრაო. აქაც უნდა ვიაროთ ფრთხილად. ჯერჯერობით ამიდი მოღრუბლულია. ფაქტიურად მარშრუტი დაიწყო ეხლა. ჩამოვედით იმ მაღლობიდან, რომელიც გომბორის უღელტეხილის ყველაზე მაღალი წერტილიდან გადმოდის აი აქ. ეხლა პირველი დანიშნულების პუნქტი არის ამიდას ტურის ეკლესია, რომელსაც ქვემოდან გავუვლით და მე უკვე შევალთ ტყეში. მივდივართ სწრაფად, დილის სუსხია, საკმაოდ ესეთი და ფერებიც ჯერ ისეთი არ არის. დანარჩენს გაჩვენებთ, საით მივდივართ, როგორ მივდივართ. ნაწილს ვიღებთ GoPro-s საშუალებით, ნაწილს ვიღებთ ასე ტელეფონით. ტელეფონი გვეხმარება GPS-ის მართვაში. შევედით ტყეში. ტყე დახვდა გარკვეულწილად
სინესტეში, რაც დიდად სასიამოვნო არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას დავძლებთ ახლა და რაღაცას ისევ იქით გავივლით. ვაგრძელებთ ჩვენს გზას და დღესაც გადავიღებთ. დღე უფრო მშრალი მეგონა და როგორც ჩანს, რაც მაღლა ავდივართ, უფრო ის იქნება. აი ეს ასასვლელი იქნება ცოტა პრობლემური. არა, ღმერთი გვიშველის. აი ეს ის მომენტია, როდესაც უნდა შემოვივაროთ დაჭაობებულ ადგილს და გავიდეთ ცოტა იქით. ცოტა ზემოთ, ცოტა ქვემოთ და აღმოჩნდეთ იქ, სადაც საჭიროა. აი ეს არის დაჭაობებული ადგილი, რომელსაც ვერიდებით, არ გვინდა აქ ყოფნა, აქ მოხვედრა, მაღლაც იგივე რაღაცებია, მაგრამ თხილად წავალთ. რამდენიც არ ვეცადე, იმდენად ადგილ დაჭაობებული და ჭყანტობია, ფეხი მაინც ჩამივარდა, მაგრამ ბალახიც არის და იმედია, სანამ დანიშნულების ადგილამდე მივივალთ, ყველაფერი გაიწმინდა. ახლა გავდივართ ისევ მინდორზე, იქ არის პატარა ადგილი, სადაც კიდევ ჭყანტობია და სადაც არ ჩანს ეს ყველაფერი კარგად. დანარჩენი უკვე წესით კარგად უნდა გავიაროთ. ეხლა ვარ უკვე ამიდასტურის ეკლესიის ძირზე. აი ესეც მოვედით მეგობრებო ამიდასტურის ეკლესიასთან მეურივი არის ცოტა ვიარეთ აი ესეც ეს უძველესი არქიტექტურული ნაგებობა მე სულ ამას ვიძახი რომ აი ეს მთელი თიანეთი დაწყებული აქედან გომბორიდან დასრულებული გურჯაანის სოფლებით აი სადაც ჩადის და მთავრდება უკრაინის ცივგომბორის ქედი სოფლები ბარჯისხევი ზიარი და ეს აღაფთიანი ადგილებისაც არის სავსეა უძველესი ისტორიული არქიტექტურული ძეგლები. აი შორს მეგობრებო ხედავთ ფსიტის ციხეს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით აი აქ ამიდასტურის ეკლესიის მთის მწვერვალზე. ფსიტის ციხის იქით არის კუნტუსის ტაძარი და იქით უკვე რა თქმა უნდა უჯარმა ვერონას ციხე. მოკლედ სასწაული ადგილია და სასწაული ისტორია გვაქვს. უბრალოდ ვიღაც უნდა იყოს, ვინცაც ამ ყველაფერს სისტემაში მოიყვანს და დიდ ორგანიზებას გაუწევს ამ კვლევებს და შესწავლას.